ოზურგეთში დაგეგმილ აქციაზე ჩოხატაურის რაიონიდან ქართული ოცნების მხარდასაჭერად 3 ავტობუსი 78 მსუბუქი ავტომანქანა და 28 სამარშრუტო ტაქსი ჩავა. დაეძრა თუ არა კოლონა და რა მარშრუტს გაივლიან კოალიციის მხარდამჭერები დეტალებზე პირდაპირ ეთერში ჩოხატაურიდან ჩემი კოლეგა მირიან გორგოძე ისაუბრებს. მოგესალმებით მირიან. უკვე აქ ვარ და აი ამ ხნიდან მოყოლებული ჩვენ ვცდილობთ გავარკვიოთ ხომ არ არის შეფერხება ტრანსპორტის მოძრაობის მხრივ, კონკრეტულად ხომ არ ფერხდება მოძრაობა ჩოხატაურიდან უზურგეთის მიმართულებით. გავესაუბრეთ რა თქმა უნდა მცირე ტექნიკური ხარვეზის გამო ჩვენ ახლა შეგვიძლია ჩავართოთ ლანჩხუთი, საიდანაც ჩვენი კორესპონდენტი ნათია როყვა ისაუბრებს. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს ნათია როყვას გავესაუბროთ. ნათია, რა ვითარება ამჟამად ლანჩხუთში და ხوار ყოფილა რაიმე ინციდენტი? ჩვენ ახლა ლანჩხუთის ცენტრში ვიმყოფებით. კოალიცია ქართული ოცნების წევრები ამბობენ, რომ გადაადგილებაში მათ ხელი შეეშალათ. აი ჩვენს უკან ტერიტორიაზე უნდა შეკრებილიყვნენ ოზურგეთში აქციაზე წასასვლელად კოალიციის წევრები, თუმცა როგორც თავად აცხადებენ, დღეს დილით ხელისუფლება მაქ მძიმე ტექნიკა დააყენა, რის გამოც კოალიციის წევრებმა ვერ შეძლეს ლანჩხუთის ცენტრში აი ამ ტერიტორიაზე შეკრება. ამიტომაც კოალიციის წევრებმა მიიღეს გადაწყვეტილება და ისინი ლანჩხუთის სხვადასხვა ადგილას იკრიბებიან და მოგვიანებით ცენტრალურ გზატკეცილზე შეუერთდება ერთმანეთს კოლონა. ჩვენ ახლა გვაქვს შესაძლებლობა გავესაუბროთ კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთ წევრს, ბატონ რომან ბიწაძეს, რომელიც თავად გვეტყვის რა ტიპის პრობლემები შეექმნათ მათ გადაადგილებასთან დაკავშირებით. მოგესალმებით ბატონო რობერტ. რომან, რა ტიპის პრობლემები ქონდათ გადაადგილებასთან დაკავშირებით? უპირველეს ყოვლისა ტერიტორია, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, არ წარმოადგენს რაიმე ძიმე ტექნიკის განთავსების ადგილს. ჩვენ გავაჟღერეთ, რომ ვაპირებთ კოლონა დაიძრას ოზურგეთში მიმავალი აი ამ ადგილიდან და ხელისუფლებამ დღეს დააყენა ძიმე ტექნიკა. ნუ, საერთოდ ქვეყნის ხელისუფლება აგონიაში, ეს ყველა ვიცი და ადგილობრივი ხელისუფლება ცენტრალური ხელისუფლების შემადგენელი ნაწილია და ისინიც აგონიაში არიან. ჩვენ რაღაცას კი ველოდით, მაგრამ აი ასეთ არაგონივრულ გადაწყვეტილებას თუ მიიღებდნენ, ნამდვილად არ ველოდით. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ალბათ დიდი პრობლემა ვერ შეგვექმნა. ხედავთ, ბაქალები უკვე მოძირეან, სხვადასხვა ქუჩებში დგას უკვე და სულ მალე 4 საათისთვის ჩვენ დავიზრებით ძალი შემადგენლობა. პრობლემების შეგვექმნა უპირველეს ყოვლისა მარშრუტკებთან დაკავშირებით, ანუ ტექნიკასთან დაკავშირებით. ჩვენ რაიონში პიროვნებებს, რომლებსაც საკუთრებაში ყავს მიკროავტობუსები, მათ უთხრეს, რომ არ გამოხვიდეთ და არ გაბედოთ აქციებზე წასვლა და კაცში ჩას 3 მარშრუტკა, რომელიც დღეს დილიდან საღამომდე აქ და ისინი აფიქსირებენ თავიანთ პოზიციას, რომ არ ღებულობენ აი ამ აქციებში მონაწილეობას, რადგან მათგან ზოგიერთები წინა აქციებში მონაწილეობის გამო დაჯარიმებულები არიან. ანუ აქ ჩას ყველაფერი, თუ როგორ არის სიტუაცია. რაც შეეხება სხვა პრობლემებს, სურვილთა რაოდენობა ძალიან დიდრის გადააჭარბა. ჩვენ ადგილობრივი რესურსებით შეგვეძლო 1000 ადამიანის მობილიზება, მეტის არა, მეზობელი რეგიონებიდან დაგვეხმარენ, მაგრამ მიუხედავად ამისა დიდძალი რაოდენობა ჩვენ მოქალაქეებისა გადაყვანის გარეშე დაგვრჩება. სამწუხაროდ ესე ხდება. ძალიან დიდი მადლობა ბატონო რომან. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ ახლა ვიმყოფებით ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში. რამდენიმე 4 საათზე იგეგმება აქედან კოლონას დაძრა ოზურგეთის მიმართულებით და თემის დეტალებით ჩვენ მოგვიანებით აგებონდებით. მადლობა ნათია, პირდაპირ ეთერში ლანჩხუთიდან ჩვენი კორესპონდენტი ნათია როყვა საუბრობს.